რომის მეცხრეთის საინფორმაციო სამსახური დღის ამბები ბრუნდება პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ ახალ 6 საათზე სოსოკაცდაძესთან ერთად. ხალაჩაურის რაიონის სოფელ ყოროლის თავის საჯარო სკოლის კედელზე განთავსებული მიხელ სააკაშვილის ფოტო ჩამოხსნილია სკოლაში. ამჟამად არავინ იმყოფება და მეცხრეთის გადამყებმა ჯგუფმა კადრები ეზოდან გადაიღო. სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ვებგვერდზე გუშინ გამოქვეყნებულ ფოტოებში ჩანდა, რომ სკოლის შესასვლელში პრეზიდენტის პორტრეტი, შოთა რუსთაველის, ილია ჭავჭავაძის, აკაკი წერეთლის და გალაქტიონ ტაბიძის პორტრეტების გვერდით კიდია. ახალციხის მეხუთე საჯარო სკოლაში კი პრემიერ ვანო მერაბიშვილის სტენდია მოწყობილი. სკოლის ახალი შენობის ერთ-ერთ სტენდზე მერაბიშვილის ფოტოებია განთავსებული. სტენდს სკოლის სიამაყე ჰქვია და მერაბიშვილის ფოტოებს ზემოთ პრეზიდენტ სააკაშვილის პორტრეტი კიდია. სკოლის ძველ შენობაში კი მერაბიშვილის ფოტო სკოლის წარჩინებულთა დაფაზეა გამოფენილი. ამავე შენობაში პირველი ლედის სტუმრობის სამსახველი ფოტოების სტენდიც არის მოწყობილი. ახალი შენობის საზეიმო გახსნა 10 სექტემბრისთვისაა დაგეგმილი. სკოლა შესაძლოა პრეზიდენტმა გახსნას. Tina Khidashelis სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მოწმის სტატუსით დაკითხა, ირკვევა, რომ კოალიცია ქართული ოცნების წევრმა პირადი ანგარიშიდან თავისუფალი დემოკრატებისა და კონსერვატორების ფინანსური ბალი გაიზრდა. მან ხელფასი გადაუხადა ალტერნატიული კარდაკარის მონაწილეებს. თანხა ჯამში 10,125 ლარს შეადგენს. ძალიან საინტერესოა რამ დააეჭვათ ჩემს შემოწირულობებში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველაფერი სრულიად ლეგალურად მაქვს გაკეთებული, როგორც საბანკო გადარიცხვა, ასევე არამატერიალური შემოწირულობა, რომელიც გავაკეთე. შეუძლიათ დაგვიბარონ რამდენჯერაც უნდათ, ჩვენ ამისი არ გვეშინია, როდესაც სიმართლე შემხარეს არის და ისრო ყველაფერი წესრიგშია, მაშინ რა თქმა უნდა ეს პროცედურებს უბრალოდ აზრი ეკარგება. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე ხელისუფლებას პოლიტიკურ დევნაში ადანაშაულებს. როგორც კალაძემ განაცხადა, ამ მიზნით სამართალდამცველებმა რამდენიმე დღის წინ პროგრესბანკის მოლარე და კრედიტ ოფიცერი დააკავეს, რომლებსაც მის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას აიძულებდნენ. ისევე განმარტებით ბანკის თანამშრომლები თაღლითობის ბრალდებით არიან დაკავებული. საქმე კი კალაძის ცნობით ჩვეულებრივ სასესხო ოპერაციას ეხება. მოხდა ბანკის, პროგრესბანკის ორი ჩვენი თანამშრომლის დაკავება და ერთ-ერთ მათგანს, მე ხა კონკრეტულად არ ვასახელებ ამ ადამიანების სახელს და გვარს, იმიტომ იმდინარეობს გამოძიება ჯერ კიდევ. ერთ-ერთ მათგანს ჩვენი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, კერძოდ პროკურატურაში, სთხოვდნენ, დაჟინებით სთხოვდნენ, მიდიოდა მუქარა და ზეწოლა ამ პიროვნებაზე, რომ დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. თითქოს ოპერაცია, რომელიც ბანკში ჩატარდა, გაკეთდა ჩვეულებრივი საბანკო ოპერაცია, ამ ოპერაციასთან დაკავშირებით აქვთ რაღაც პრობლემა სამართალდამცავებს და თითქოს ეს იყო ყველაფერი ჩემი დავალებით უნდა ეთქვა ამ პიროვნებას. ამ დეტალებს გამოძიება იძიებს და მისი მნიშვნელობა გამომდინარე შეიძლება დასახელება არ შეიძლებოდეს, უბრალოდ არ შეიძლება, თუმცა ესაა სასესხო ოპერაცია, როგორც გახამ განაცხადა ბატონო გახამ. ეს ეხება ჩვეულებრივი სესხლის გაცემის ოპერაციას. თანხის მოცულობა არის დაახლოებით $80,000. Da parte nostra იმ მომენტიდან როცა კახი კალაძემ გამოავლინა თავისი მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილის მიმართ, მაშინვე ჩვენთან მოვიდა ეროვნული ბანკის ინსპექცია, შემოწმდა ყველა კლიენტის ანგარიშები, ასევე ბანკში მიმდინარე ოპერაციები. საერთაშორისო სტანდარტებით მსგავსი ინსპექციის ხანგრძლივობა არის 3 თვე, თუმცა ჩვენ ახლაც იმავე მდგომარეობაში ვართ, როგორშიც ნოემბერში ვიყავით. გარდა ამისა, გრძელდება მონიტორინგი ბანკის მეწილეებზე. ჩვენ ვადასტურებთ მაკონტროლებელთან თანამშრომლობის მუდმივ მზადყოფნას იქამდე, სანამ ისინი ჩათვლიან საჯიროდ. დინამოს ადმინისტრაციამ კახი კალაძეს 13 სექტემბერს გამოსამშვიდობებელი მატჩის გამართვაზე უარი უთხრა. როგორც კალაძემ განაცხადა, 13 სექტემბერს სამხანაგური მატჩისთვის საფეხბურთო კლუბ მილანის ჩამოყვანა იგეგმებოდა. მისი თქმით, დინამოს ხელმძღვანელობა სტადიონის დათმობის თხოვნის წინას არ მიმართა, თუმცა ორი დღის წინ მიიღო დინამოს ადმინისტრაციისგან წერილობითი პასუხი, რომ სექტემბრის განმავლობაში სტადიონი დაკავებულია. კალაძის განცხადებით, სექტემბერში დინამოს სტადიონზე ნამდვილად მიმდინარეობს ეროვნული ნაკრების თამაშები, თუმცა 13 სექტემბერს სტადიონი თავისუფალია. ჯარიმას რა შეხო ჩვენ გვინდოდა ამ შეხვედრის მოწყობა, მზად იყო იტალიური მილანი ჩამოსულიყო 13 სექტემბერს გაგვემართა ეს შეხვედრა, ჩვენ ეს წერილობით მიმართეთ და წერილობით მოგვივიდა პასუხი ვარინასთან დაკავშირებით, რომ სტადიონის მთელი სექტემბრის განმავლობაში ფაქტიურად დაკავებულია, იქ მიმდინარეობს როგორც ასეთ ეროვნული ნაკრების თამაშები, თბილისის დინამოს, საშინაო და საგარეო თამაშები, მაგრამ 13 რიცხვში სტადიონი იყო თავისუფალი, 13-14 რიცხვში იყო თავისუფალი, მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ ვარი, მაგრამ არაუშავს ოქტომბრის მერე აუცილებლად მაინც მოგვიწევს ამ შეხვედრის გამართვა.
Britanuli gamosrema Timesi biznesa Ivanishvili-tan intervjuus avtselebs. Ivanishvili-va, romelis tavis kveqanashi umdidresi adamianiya da apuzna koalitsia kartuli otsneba. Rata batoni Saakashvili 1 oktyobrs danishnul saparlamento archevnebshi gamoetsvia. Ori gamokitqvis shedegat koalitsia 9-dan 15%-i sqvaobit tsin usrebs prezidentis gaertianebul natsionalur mozdraobas sers gamotsema. Timesan intervjuushi biznesa Ivanishvili kartuli otsnebis aktivistebze setsolis faktebze saobrobs da atsqadebs rom Saakashvili diktatorivit ikseva da archevnebis gaqalbebe aks gadasqvatili. Saakashvilis kampaniis monatsileni sheshpotebuli არიან რომ ქართული ოცნება მათზე მეც დახარჯავს და თავის ხარეზე გადაიყვანს ამომრჩეველს რომელსაც ხელში აქვს ამოსული 2003 წლიდან დაწყებული რეფორმების ნელი ტემპი თუმცა ამში სუფრო ღრმა საფუძველიც აქვს რადგან ქართული ოცნება წინასწარ ეჭობს არჩევნების სამართლიანად ჩატარებას წაგების შემთხვევაში კი შესაძლებელია ქუჩის აქციებს მიმართოს ეს თავის ხრივ გარკვეულ რისკს ბადებს რომ შესაძლოა რუსეთის მხრიდან რაიმე სახის ინტერვენცია მოხდეს წერს ბრიტანული გამოცემა ღია დემოკრატიის კომიტეტის შეფასებით კი საქართველოში ამომრჩეველთა სიები, ჯარიმები და კანონის უზენაესობა კითხვის ნიშნის ქვეშაა. ათეულობით საერთაშორისო ორგანიზაცია ერთი და იმავე პრობლემაზე მიუთითებს, მათგან ყველაზე დიდი ორგანიზაციები უშუალოდ ამომრჩეველთა სიების სიზუსტეზე, არსებული პოლიტიკური ჯარიმები სიდიდესა და ეგრეთ წოდებულ კანონის შერჩევით გამოყენებაზე ამახვილებენ ყურადღებას. აცხადებს ამერიკელი ექსპერტი ტერი ბენჰემი, რომელმაც კონკრეტული ფაქტები წარმოადგინა. ტერი ბენჰემს რესპუბლიკურ პარტიაში სხვადასხვა წამყვანი პოზიცია ეჭირა და მუშაობდა მრჩეულად ამერიკაში ჩატარებული პრეზიდენტის, სენატის და კონგრესის მრავალი საარჩევნო კამპანიის დროს. იგი საარჩევნო ბიულეტენების უსაფრთხოების და დაცულობის საკითხებზე ღია დემოკრატიის კომიტეტის სპეციალური მრჩეველია. შეშფოთებას გამოვთქვა მორსაკითხთან დაკავშირებით. პირველი ის, რომ არსებობს სერიოზული პრობლემა საარჩევნო სიასთან მიმართებაში. ცესკომ მხოლოდ 3 დღის წინ გამოაქვეყნა საარჩევნო სია, როცა ძალიან ცოტა დრო არჩევნებამდე დარჩენილი. ჩვენ ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ ძველ ფაილში ვიპოვეთ არასწორი რეგისტრაციის მონაცემები, მაგრამ ინფორმაცია არ გვაქვს მეორდება თუ არა ეს ხარვეზები ახალ სიაში, რადგან მის შესამოწმებლად ძალიან მცირე დროა. სიების დაზუსტების ახალი ეტაპი ამომრჩევლიდან სიამდე დაიწყო. სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის განცხადებით 1 აგვისტოდან 1 სექტემბრამდე მიმდინარეობს ამომრჩეველთა სიების დაზუსტება მეთოდით ამომრჩევლიდან სიამდე. თუ პირველი ეტაპი ითვალისწინებდა სიის მისვლას გარდაკარის მეთოდით ამომრჩევლამდე, ამჯერად განახლებული ამომრჩეველთა სია ხელმისაწვდომია თითოეული მოქალაქისთვის და ყოველ შეუძლია შეამოწმოს საკუთარი თავი ამომრჩეველთა სიაში. პრობლემების აღმოჩენის შემთხვევაში კი შეუძლია მიმართოს კომისიას კაცდაძემ ასევე ისაუბრა იმ მოქალაქეებზე, ვისაც სამოქალაქო ესმა რეგისტრაცია გაუუქმა. ხვალიდან ამ კატეგორიის ადამიანთა სია დაიდება სიების დაზუსტების კომისიის საიძე და ნებისმიერი მსგავსი პრობლემის მქონე მოქალაქეს შეეძლება საკუთარი თავი მოძებნოს და თავისი მონაცემები კომისიაში ატყობინოს. რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილ ამომრჩეველთა სია, რომელიც შეადგენს 78714 ამომრჩეველს, ხვალიდან დაიდება ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის საიძე და კონკრეტული პიროვნება, თუ კი მოძებნის საკუთარ თავს ამ სიაში, საკუთარი პირადი ნომრის აკრეფისა და გვარის აკრეფის შემდგომ გამოაგზავნის ინფორმაციას, რომ ის წარმოადგენს მოქმედ ამომრჩეველს დღეს საქართველოში და ამით დადასტურდება ის, თუ 78714 ამომრჩევლიდან რამდენი არის აქტიური მოქმედი ამომრჩეველი დღესდღეობით და რამდენად გამართლებულია ამ ადამიანების საერთო სიიდან ამოღება. არჩევნებში მონაწილეობის გამო კახეთის გუბერნატორმა თანამდებობა დატოვა გიორგი ღვინიაშვილის მოვალეობას პირველი მოადგილე გიორგი სიბაშვილი შეასრულებს. კახეთის უკვე ყოფილი გუბერნატორი გიორგი ღვინიაშვილი 1 ოქტომბერს დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობიდან გურჯაანში იყრის კენჭს. გიორგი ბარამიძე კი საგარეო საქმეთა მინისტრის უკვე ყოფილმა მოადგილემ თორნიკე გორდაძემ შეცვალა. ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში ახალი სახელმწიფო მინისტრი თანამშრომლებს პრემიერმა ვანო მერაბიშვილმა წარუდგინა. გიორგი ბარამიძეს, რომელმაც დაკავებული თანამდებობა 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიზნით დატოვა, პრემიერ-მინისტრმა გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადა, ხოლო ახალ მინისტრს მომავალ საქმიანობაში წარმატება უსურვა. გიორგი ბარამიძე ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატად დასახელდა. ამიტომ გია ბარამიძე. დასაქმების მინისტრის ბიზნეს ინტერესების სააგენტო ინფოცხრის ინფორმაციით, ჭიათურის სოფლებში წაბლის ხეების მასიურად გაჩახვის ლიცენზია კომპანია Wood Exports აქვს, რომლის 70%-იანი ძილისფლობელი ამჟამინდელი დასაქმების მინისტრი პაატა ტრაპაიძია, ხოლო 30%-ში ჭიათურაში მცხოვრები მალხაზ მასხარაშვილი ფლობს. კომპანიამ ლიცენზია 2011 წლის დეკემბერში მიიღო. Wood Exports-თან დაკავშირებით ინფოცხრა შეეცადა პაატა ტრაპაიძეს გასაუბრებოდა, თუმცა დასაქმების სამინისტროს პრესამსახურის უფროსმა ნინო მამალაძემ სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ გადატვირთული გრაფიკის გამო მინისტრი კომენტარის გაკეთებას ვერ ახერხებს. სააგენტო წერს, რომ ჭიათურაში წაბლის ხეების გაჩეხვა დღემდე გრძელდება. ეს თემა რაზეც გვინდა ჩვენ რომ ჩავწეროთ? იცის ბატონმა პაატა?
Please, jere piko sarmateul businessmen imasala khaki dasvaki dasakmeuli 708 katam dasakmeuli. Ameton, imas mai magita dasakmeul khalki ro ak rakmauda sarmateul adamiania da stilebi da ragatsa ak magas mato amas khara khetkeshi. Qual 708 stilebi rogot sambobt, kho? Anu dasak Qualshi arvis, mara magas stileki chveno damekhmara magda imas na rakuya chado amsakmeshi tanxa magaji, itoro საქართველოში ყველაზე დიდი ბიზნესი ეს ხელისუფლებაში ყოფნა და ბუნებრივია ადამიანები როგორც ჩვენ პრაქტიკა გვიჩვენებს უგნებოდ ბოლო წლებისა თუ კიდევ ადრეული წლებისა ყოველთვის საკუთარ ბიზნესებს ლობირებდნენ იმიტომ არის ეს ქვეყანა ასე მძიმე მდგომარეობაში როდესაც არ არსებობს კონკურენცია არ არსებობს თავისუფალი მეწარმეობა კანონის ფარგლებში მოქმედ საქართველოს მოქალაქეს უზარმაზარი შეზღუდვები აქვს დღეს ხელგაშლილი და კარგად მცხოვრები მხოლოდ ეს ვიწრო წრეა რომელიც იმ კორპორაციის შემადგენლობაშია რომელიც საქართველოს ფლობს ხუთნომრიან მაისურს მიაგნო მესხრე არხმაგონიოში სასწრაფო დახმარების მანქანაში. მაისური ერთ-ერთ უჯრაში მძღოლმა შეინახა და დროებით მანქანა დატოვა. მისი ბრიგადის წევრები ადასტურებენ, რომ მძღოლს მაისური ეცვა, თუმცა მათი განმარტებით იგი გამოძახებებზე ამ მაისურით არ დადიოდა. თავად მძღოლი აცხადებს, რომ მაისური მას ეკუთვნის კონიოს დასახლებას ზაფხულის განმავლობაში ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ერთი ბრიგადა ემსახურება. ბრიგადა კონიოს საოჯახო მედიცინის ცენტრშია განთავსებული. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go სასწრაფო დახმარების მანქანაში რატო გაქვთეს მაისური? მე არ ვიცი, მე არ მქონია. არა, მე არ მქონია ნამდვილად. წეღან რომ მოვიდოდე და ვინახეთ თქვენ მძღოლს ეცვა. მე მას კითხეთ შემოკარგო, მე არ ვიცი, მე მეცვა, მე მაცვია ფორმა, ხო? მანქანაში გაქვთ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანაში. მას კითხეთ ვისაც ეცვა. შეგიძლიათ რა დაუწახოთ? თქვენ არ გინახავთ ამ მაისურში თქვენ მძღოლი? კი, როგორ არა? ამ მაისურში. კი, სად გამოძახებებზე დადიხართ ამ მაისურში? არა, არა. ეს უბრალოდ ეცვა. Gaupliandi და მაგიტოი ჩაიცვა. Gaupliandi გადავიყვანე პაციენტ და უბრალოდ ჩავისმე მოვიდი. რა მოვიდი რატო დამალეთ? დავმალე რა მაი მეცვა? დამინახე? არ მეცვა კაცო მე მაგით. შემეკითხე ამ პიჟამოთი ვიყავი ხო ამ პერანდით. აბა რა გინდა? თქვენი არის ხო? არა. არ არის თქვენი? აბა იქ რატო იდო შეგნით უჯრაში? სველი მქონდა, გავრეცხე და სანამ გაშვებოდა იყო მანქანაში. ძო შენებლობა ხუთნომრიანი მაისურებით ამბროლაურის ცენტრში პოლიციის გვერდით ერთ-ერთი შენობის რეაბილიტაციაზე დასაქმებულ მუშებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მაისურები აცვიათ. მესხი არხმა მათთან ამ საკითხზე გასაუბრება სცადა, თუმცა მუშები ვერ აკონკრეტებენ, ვისი მითითებით აცვიათ მაისურები. მათთვის ასევე უცნობია, თუ რა უნდა განთავსდეს რეაბილიტირებულ შენობაში. სამუშაოები დაახლოებით ორი კვირა ამიმდინარეობს. გაცვიათ ხუთნომრის მაისურები, ვისი რა ქვია და ხო და რა რატო თქვენ ხო არის ციფსიკატობოს. და საინტერესოა, იმიტომ რომ რა. გაცვიათ ხუთი ნომრის მაისურები აშენებს და არემონტებს უფრო სწორედ შენობას და რატო ანუ თქვენ ხართ ხარდაჭერები გაცნობებოდრავის? აი, კაცი შემაკი არ გინდა. და კვლავ უბრუნდებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურში თინახი და შელის დაკითხვის საკითხს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ირკვევა, რომ კოალიცია ქართული ოცნების წევრმა პირადი ანგარიშიდან თავისუფალი დემოკრატებისა და კონსერვატორების ფინანსური ვალი გაიშტუმრა, მან ხელფასი გადაუხადა ალტერნატიული კარდაგარის მონაწილეებს, თანხა ჯამში 10,125 ლარს შეადგენს. მათა ინტერესებდათ რამ გამოიწვია ამ შემოწირულობის განხორციელება? პასუხი ძალიან მარტივია, რომ ინკასო იყო ანგარიშებზე დადებული და შესაბამისად ვინაიდან ფულად შემოწირულობას ვერ გავაკეთებდით, იმიტომ რომ ბიუჯეტს მიქონდა, ამიტომ მოვახდინე მომსახურების შესაძლებლობა. გავისტუმრე ორი პოლიტიკური პარტიის, თავისუფალ დემოკრატების და კონსერვატორების ფინანსური ვალდებულებები, რომელიც კარდაკარში მონაწილე ადამიანების მიმართ ქონდათ დაკრომილი.
Ուզուլտո եզգի դաղուպուլի կարտվելի գոգոնաս տամտալի բարտելիանի սոջախի իմեց հիտովեպց ռոմոց տարդից լիշեմ դեկ բրեիվիկ սաշելի գաղխանք զլիվդեպա։ Նորվեգի ուլմա մարդուսաջուլ է բամք ունզուլտո եսադա կալակոսլոշի տերակտեմի Բրևիկիսպիս մի եսաջան Սավունդամը բատիմրովը, մագրամ ռատգանած իկ հարարսեղուս կանոնի ասետի, դա ուզերթի ծելիարս ումաղլես կանոնի, ուզերթի ծելիարիս ումաղլես կանոնի, մեծ վեր մի ուսի են, ամիտով, ռոգորձանց մագացում, մի Ոտստայրդից ալի ծիխեշի սամոցտա չուտմետի ադամիանի սկուլել սոսլո սասամարդլոմ գանը չենի գամողտան անդրս պրևիկի պսիքի ուրա ճամթելացնես, պրևիկի սպատիմրովա շեիցլեբա, ինդրոմ դե գախանգզլիվ դես վիդրե սասամարդլո Վերդիկտի էր ծուլովնատ մի վիղետ, ատասխան սամուծդած խամեց ոզդաբադելուլ, անդերս բեղրինգ բրեիվիկս մի է սաջոս ոծդայրդից վիտ տավիսուպլեպիս աղկվետա։ Կանաչ ես անդերս բրեիվիկի իրոնի ուլի գիմիլի չեղթա, սամուզտա չուտմետի ադամիանիս մկուլելի բրեիվիկի, մուսամարդլիս գադացխոտի լեպիտք մաղոպիլի չանտա, պրոկուրատուրիս մոտխոնա բրեիվիկի շեուրածխատատգամուծխատեպիշես Չեն շևեջույետ միս ռիակցիևս, բրեիվիկի շեսախը բևրի աղար ունդա բիպիքրոտ, խաղ սուրդա ես կանաչենի դա իս ախլակ իսոցեպս միղմա։ Many things will happen though when he's in Sorry gadaqvetile ba miigres, magra mas mimdevrebi khavsda es aris mtavari problema. Chven soret amis tsina agmde gunda vibrzolot. Sportuli moedani, televizori, personaluri kompyuteri, savarjisho moqobiloba. Am qolaprit Anders Breivik-i tsikheshi isargebleps. Oslostan akhlos etqit garshemortqmul tsikheshi Anders Breivik-i 21 tsels gaatarebs. Breivik-i tavs udanashaulod miichnebs da atskhadebs, rom Oslos teraktit da kunzul Utoiaze akhalgazrdebis dakhotsit Evropashi emigrantta da muslimantta talqi shecherebas urda. Sasamartlo protsesis dasrulebis shemdeg terroristi memuarebis dazerasabirebs. Tkuen qurebt akhals 6 saatze Gldanis Merve sapro Ելեշի կարտոլի ոցնեպիս ծերպթան մերապ կաճախից ես տարամդենի մես ատիս գանմոլուբեշի ադուկաց արուշվեպնեն, ոջախիս ծերպս տա ադուկաց սապրովիլեշի գանուս խատեստրոմ տեկնիկուլի պրոբլեմ եպիս գամը մատիշեշվեպատիմերթան վեր մողտեպուդա Ուկան նշեմոց էր ուլոբիս պրալ դեպիտ գլդանի սապ ռոբիլ էշից ինեսարի որդույանի պատիմրով բաղգս միշիլի։ Հելանայր ուպլեպաս ադամիանիս աս ման գանախործելոս ռուպասոննած տացվա սակութարի տավիս ադուկաց միեցրես, տացվիս ուպլեպիս գանխործելեպաս ելախոլի խոտխես ադմինստրածիս խրիդան, դա սխասխոյ ինստիտուտեպիս սեծոլի շետեգա չեմ դեկ մողտայիսրում շեուշվես ադուկատի, դա իմեդիա եսիքնեպա բոլո պակտի ռոցաղ շել սուշլիան պատիմրիս մոնախուլեպաշի ադուկատեպս. Անկետա ռոցա նախես արգամատանես սարգելի անկետա եկո բլանկի շիսավսեպի արգամատանես արնայրը դա սամի սահատիս գամալովաշի վերոդիտ թուր հատով դա ռիստույս մաս նակլեպան ձիմետանաշավուլի, ամիտով մաս ուպլեպա աղսրով իխոս պարլամետիս ծեորի, թիտոն ծիխեշի պրետենսի առավիս միմատ առավս, նորմանուլա դեպրովիան, ճամթուլովիս գորովա կարգիա, եկիմից խիրադակիտ խավս, ամխրի պրետենսի Կարտուլի ոցնեմիս սաչխերիս մաժորիտարի դեպուտատովիս կանդիդատմա մանենա Կոբախիձեմ սոպել գորիսիս մոսախլովաստան ծինասարջև նոշեղ խոդրագամերթա։ Կոբախիձի ադգիլոբրիվ սպարտիս պրոգրամը զեսա ուբրադ Սիղատակ է ումուշ Եվրոպա, դրասած չու են դավձլեմ թարվում։
და ივანიშვილი რომ არ ყოფილიყო საქართველოსთვის დღესდღეობით განამარტოს საჩხერე ყველა რაიონი და ყველა გაჭირვებული ხალხი ალბათ ამაზე უკანასკნელ დღეს დღეში იქნება ძალიან დიდი იმედები გაქვს როგორც დეპუტატი მოგვეწონა შეხვედრა იმედი მაქვს რომ ყველა ხარს დაუჭერთ 1 ოქტომბერს მთელი სოფელი მთელი რაიონი ერთხმად დააფიქსირებს თავის პოზიციას და ეთყვის ნაცმოძრაობას არას აი ეს განწყობაა ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკა ბესელია მორიგი შეხვედრა ქალთა საზოგადოებასთან გამართა. ბესელია მათ ჯანდაცვის მრავალშვილიანი და სოციალურად დაუცველი ლიდერების დახმარების სპეციალურ პროგრამაზე ისაუბრა, რომელიც მის თქმით ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. ქალბატონებთან ყოფილიყო, სადაც როგორც ქალ კანდიდატს განსაკუთრებით ჭირდება. Winda ქართული ოცნების მომავალი პროგრამა გავაცნოთ ქალბატონებს, ეს არის მრავალშვილიანი დედებისთვის, ეს არის იმ დედებისთვის, რომელთაც აქვთ პრობლემა დასაქმების, აქვთ პრობლემა ჯანდაცვის და ასე შემდეგ, რას ვთავაზობთ ჩვენ ქალბატონებს, ოჯახებს, მათ ოჯახებს, მათ შვილებს. ამ ქალაქს აქვს ძალიან უამრავი პრობლემა, განათლების ჯანდაცვის, მრავალშვილიანი დედების, დევნილი ქალების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა ამ საკითხს აბსოლუტურად განიხილავს ქალთა საზოგადოება. ქართული ოცნების გარდაბნის შტაბს კი ფონჯალაში მცხოვრებმა აზერბაიჯანული ეროვნების ახალგაზრდების ჯგუფმა წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებაში დახმარება შესთავაზეს. მათ გარდაბნის ახალგაზრდულ ფრთაში გაწევრიანების სურვილი გამოთქვეს აზერბაიჯანელ ახალგაზრდებს. ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუ გარეშძე და გარდაბნის შტაბის უფროსი შეხვდნენ და წინასაარჩევნო პრიორიტეტები გაასვნეს. люди имели свою землю აზერბაიჯანელების მოყვანა ქართულ ოცნებაში მათი დაშინების გამო მათ აი ამ ფონზე რთული გარდაბნის რაიონის გულის კომპონენტები და ნელ-ნელა სიმული გალხვა როგორც იქნა და გამოჩნდა ადამიანები და სოფელ ფონიჭალიდან ჩვენთან ამოვიდა ახალგაზრდების ჯგუფი აზერბაიჯანული ეროვნების მოქალაქეთა საქართველოს მოქალაქეთა ჯგუფი მათ გამოთქვეს სურვილი ახალგაზრდულ ორგანიზაციაში გაწევრიანების Я один из азербайджанцев. მე ერთ-ერთი იმ აზერბაიჯანელთაგანი ვარ, რომელიც ამ ქვეყნის პატრიოტია და უყვარს ეს ქვეყანა და მისი ხალხი. ამ სახელმწიფოში მცხოვრები ყველა ეთნიკური უმცირესობის ჩათვლით. რამდენადაც შევძლებ და ვეხმარები ქართულ ოცნებას. უმშევრობას სარწყავი და სასმელი წყალი ეცის პრობლემებია, რომლის მოგვარებაც ქართული ოცნების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ სოფელ კირბალისა და კვარხეთის მოსახლეობამ სთხოვა. კოალიციის წარმომადგენელი სოფელ კირბალში თაყაძეების ოჯახსაც ერთუმრავ რიცხვის გიორგი თაყაძე სამხედრო ნაწილში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. გამოძიების მიხედვით გიორგი თაყაძემ თავი მოიკლა ოჯახი. გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიას არ ეთანხმება და ხელახალ გამოძიებას მოითხოვს. სოფელ კირბალში ნახეთ ერთი ოჯახი, რომელიც თაყაძეების ოჯახი, რომელიც არის უკიდურესად აღშფოთებული იმ რეალობის გამო, რაც ამ ოჯახს დაემართა. მათი შვილი დათო თაყაძე იმყოფებოდა საქართველოს შეერაღებულ ძალებში, შემდეგ ძალიან ბუნდოვან ისტორიაში დაიღუპა და ნაცემი ფაქტიურად გაასაღეს თითქოს გადმოვარდა მე 5 მეტრის სიმაღლიდან და ამის გამო გარდაიცვალა რეალობაში. ცოტა სხვანაირად არის საქმე როგორც ჩანს. წვანეთა პარტია არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. ამის შესახებ დღეს პარტიის ლიდერმა გიორგი გაჩიშელაძემ განაცხადა. მის თქმით პარტია მხარდაჭერას კოალიცია ქართულ ოცნებას უცხადებს, რის გამოც საკუთარ კანდიდატებს არასახელებს. დღესვე გიორგი გაჩიშელაძემ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც მოუწოდა მხარი დაუჭირონ ქართულ ოცნებას, რათა ოპოზიციამ არჩევნებში გამარჯვება შეძლოს. რეალური ურთიერთობის კონტურები მე იმის გარეშე რაც ია პარლამენტ საქართველოს სვანთა პარტიამ არსებული პოლიტიკური სიტუაციის შეფასების შემდეგ მიიღო ძალიან სერიოზული პარტიისათვის გადაწყვეტილება რომ პარტიამ აღარ მიიღოს ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა. იცით ჩვენ რომ რეგისტრირებული პარტია ვართ, ყველა უფლება და ეს მივიღეთ იმიტომ რომ არ გვინდა რომ დაიკარგოს ხმები რომელიც აუცილებლად მოაკვდება რეალურ ოპოზიციას, როგორც არის ბიძინი ივანიშვილის ქართული ოცნები. დარჯოლის რაიონის სოფელ თუზის მცხოვრებლები სოფლის რწმუნებულის მხრიდან ზეწოლაზე და მუქარის ფაქტებზე საუბრობენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ თემურ ჩაბიჩაძე, რომელიც რამდენიმე წელია სოფლის რწმუნებულად მუშაობს, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის აგიტაციას ეწევა და ოპოზიციურად განწყობილ მოსახლეობას სოციალური დახმარებისა და პენსიის მოხსნით ემუქრება. სოფლის რწმუნებული თემურ ჩაბიჩაძე მოსახლეობის ბრალდებას აბსურდულს უწოდებს. კატეგორიულად მომთხოვა ультиматуры сахет ратом არ ვემხრობი სააკაშვილის პარტიას რატო ვარ ოპოზიციის მომხრე მე მას აუხსენი იმის მიზეზები რის გამოც ვარ უკმაყოფილო ამ პარტიის ამის შემდეგ იგი გადავიდა მუქარაზე
სამომიღენ კატეგორიული მოთხოვნა, ან გავჩუნდები, ან მექნება დიდი უსიამოვნებები. დამეტაკა პირდაპირ მე ლანს გამაგინა სიტყვები ისი, რომელიც გამეორებას არ შეიძლება. მე რა დარწმას უნდოდა, მაგრამ ხალხმა შეაკავა, რაღაცნაირად ჩააჯინეს ისევე თავის მანქანაში და წევიდა. პირდაპირ არიან ჩართული მზეწოლის ფაქტებში გამგებლები სოფლის დეპუტატების აკრებულოსი ადგილობრივი. მათ ხელს უწყობენ რა თქმა უნდა საპოლიციო სტრუქტურები. უფრო ეს ხდება ღამის საათებში. ვისთან ყოფილია და მეც ინტერვიუზე თავში გავე. ისნის რაიონში ლეიბორისტული პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კახა ძაგანია ვაზის უბანში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა, მათ პრობლემებს გაეცნო და საკუთარი წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. უწყობა, უმუშევრობა, განათლება, ეს საკითხები არაზეც მან აქცენტი გააკეთა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მათი მოგვარების პირობა დადო. მთავარი პრობლემები ისნის რაიონში ძალიან ბევრია. უმთავრესი პრობლემა არის ის, რომ შეიძლება ითქვას, ყველაზე სოციალურად დაჩაგრული უბანი არის ეს და ყველაზე სოციალურად შეჭირვებული ხალხი ცხოვრობს ამ რაიონში. ამიტომ ჩვენ იმ დიდრებს, რომლებმაც ფული წაართვეს აი ამ მოსახლეობას, აქ მაცხოვრებლებს, ამ ბავშვებს, წავართვებთ იმ ფულს და იმითი შევძლებთ, რომ სოციალური თანასწორობა აღვადგინოთ, შევძლებთ, რომ სამართლიანად გადანაწილდეს ის რესურსი, რომელიც რესურსი უხვათა ჩვენს დიდარ ქვეყანაში. დიდარ საქართველოსში. პარტიამ თავისუფალი საქართველოს ზუგდიდსა და სამეგრელოს რამდენიმე მუნიციპალიტეტში დღეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა პარტიის ლიდერმა კახა კუკავამ კანდიდატების წარდგენის პარალელურად განაცხადა, რომ მისი გუნდის ინიციატივაა გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდიუმის მოწვევა. მისი განცხადებით, პრეზიდიუმის მიზანი იქნება ოპოზიციის ერთიან მაჟორიტარ კანდიდატებზე შეთანხმება, რაც საპარლამენტო არჩევნებში ოპოზიციის კანდიდატების გაძლიერებას ხელ შეუწყობს. კუკავამ ზადაა საჭიროების შემთხვევაში მოხსნას კიდეც თავისუფალი საქართველოს კანდიდატები რამდენიმე ოლქში. მან ოპოზიციას მოუწოდა 1 სექტემბრს ბრამდე ანუ მაჟორიტარი კანდიდატების ცესკოში რეგისტრაციის ვადის ამოცურვამდე კონსულტაციებზე წამოვიდნენ. კუკავას პარტიის უგდის მაჟორიტარ დეპუტატად დღეს ოთარ ჭითანავა დასახელდა, რომელიც თავდაპირველად ქართული ოცნების უგდის შტაბის ხელმძღვანელის პოსტზე განიხილებოდა. აი ზაგვარდ ამ პრეზიდიუმში დავჯდეთ ბიძინა ივანიშვილთან ერთადაც, ირაკლი ალასანიასთან ერთადაც, თუსრული ეხება სხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან ერთადაც და ერთად გამოვაცხადოთ ერთიანი მაჟორიტარობის კანდიდატები. დღეს აქ ზუგდიდში შევიწყეთ ძალიან აქტიურ პოლიტიკურ ბრძოლას, რათა არჩევნების გზით შევცვალოთ არამხოლოდ არსებული ხელისუფლება, არამედ არსებული მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში. ქრისტიან დემოკრატიული პარტიის წევრი და ვაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნინო გურიელი 27 აგვისტოს სტამბულში მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადაზე გაემგზავრება. იგი საქართველოს საჭადრაკო ნაკრების კაპიტანია. დღეს გამართულ ბრიფინგზე ლევან ვეფხვაძემ და ინგა გრიგოლიამ პარტიის წევრს წარმატება უსურვეს. ვაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოში 9 სექტემბერს დაბრუნდება და წინასაარჩევნო კამპანიაში კვლავ აქტიურად ჩაებნება. დაბრუნდება ალბათო ნინო, დარწმუნებული ვარ, რომ ვაკეში თავის მოწინააღმდეგებს დააშანოთებს და აი ესეთი წარმატებული სექტემბერი ექნება ალბათო ნინოსაც და ჩვენს გუნდსაც. ნებისმიერი პარტია ინატრებდა, ნებისმიერი პოლიტიკური გუნდი იოცნებებდა, რომ ყოლოდა ისეთი წარმატებული, ისეთი ღირსეული ქართველი ერისთვის, ისეთი საყვარელი კანდიდატი, როგორიც არის ალბათო ნინო გურიელი, ჩვენი ქვეყნის სიამაყე და ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ადამიანი. ამიტომ მე ვარ ბედნიერი, რომ დღეს ნინო გურიელი არის სწორედ ჩვენს გუნდში, ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი არის ვაკეში. სოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, სადაც მე კაპიტანი ვარ, ვეცდები, რომ მედლების გარეშე არ დაბრუნდეს ჩვენი გუნდი, გააჩნია რასინჯის მედალით დაუბრუნდებით. ძალიან დიდი მადლობა, მინდა ჩემ გუნდს უთხრა ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულთვილი გაცილებისთვის. სოფლჩუნეში იმყოფებოდა ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატი წყალტუბოში გოგა ასათიანი. სოფლის მოსახლეობა დეპუტატობის კანდიდატ საყოფაცხოვრებო პრობლემების შესახებ ესაუბრა. ჩუნეშელების თქმით, სოფლის ყურადღებას არავინ აქცევს და მათ გაუსაძლის პირობებში უხდება ცხოვრება. ამას სახლიდან ეძვა. არა გვაქვსა, არ არის სოფელში წყალი, არ არის გაზი, არ არის შუქი. შუქი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ხაზები არის სულ გამბული შავი ხაზებით. შუქი მოდის დღეში ძალიან ნაკლებად, იმიტომ რომ ბევრი დატვირთა აქვს სოფელი, თითქმის ერთ ხაზზე ვართ ყველა დამოკიდებული. გზაზე ლაპარაკი სულ ზედმეტი არის. დღეს სამწუხარო რეალობაა, მაგრამ 21 საუკუნის საქართველოს სოფელში ხვდება ყველა ის პრობლემა, რომელიც უკავშირდება ადამიანის ნორმალური ცხოვრების პირობებს. ეხა აქ კონკრეტულად ადამიანები შეწ
გამოსწორებული არიან იმის გამო რომ დენის ხაზები არის მოუწესრიგებელი და პრაქტიკულად ამ ხელოვნებაში მასიური ჩართვა არის შეუძლებელი და მასივას ვერთავენ ელემენტარულად ადამიანები ოდნავ კლიმატური პირობების შეცვლა უკვე იმის წინაპირობაა რომ დენი გაითიშება და აღარ იქნება საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სიტყვებით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის სოფელ ქვაციხეში საგრებულო შენობის ეზოში შეგრებილ მოსახლეობას. მიხალ სააკაშვილი ქვაციხეში ვერტფრენით ჩავიდა პრეზიდენტის ხალხთან შეხვედრა მედიისთვის ამჯერადაც დახურული იყო. ათწუთიან გამოსვლაში სააკაშვილი მოსახლეობას სოციალურ პროექტებსა და საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობაზე ესაუბრა და აღნიშნა რომ 1 ოქტომბერი რეფერენდუმია რომელზეც საქართველოს ფედი უნდა გადაწყდეს. არ შეიძლება დახურულია. დანარჩენის მიმართეთ პრესცენტს. დაგხვირთა რომ ყველაფერი კარგი იქნებაო. კონკრეტულად არ დაგხვირთ. კონკრეტულად არ ხედავთ თქვენ. ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემ პრეზიდენტის და ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ის საქართველოში ისევ დარჩება. შეწყდეს პოლიტიკური შეხედულებების გამო უნივერსიტეტების პროფესორ-მასწავლებლების გათავისუფლება. მოთხოვნით დღეს სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფმა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ინაქცია გამართა. ისინი მიმართავენ ყველა უნივერსიტეტის ლექტორებს სოლიდარობა გამოუცხადონ გათავისუფლებულ პროფესორებს, ასევე მოუწოდებენ გიგი თევზაძეს შეწყვიტოს საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების გამო კვალიფიციური პროფესორების უნივერსიტეტიდან გაშვება. სამწუხაროდ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ 25 ლექტორი იქნა დათხონილი აი ამ უნივერსიტეტიდან ილიაუნიდან, რაც ყოველთმოუღებელია ჩვენთვის, არ დაუშვებთ იმას, რომ პოლიტიკური ნიშნით იდევნებოდეს ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში ჩვენი ლექტორები, მით უმეტეს ისეთი სრულფასოვანი ლექტორები, რომლებიც ქალბატონი ამ შემთხვევაში მაია გახდათ და ჩვენ ყველა ლექტორს მოუწოდებთ, რომ ერთმანეთის სოლიდარულები იყვნენ, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნიათ, თუ დღეს ისინი ხმას არ მოიღებენ, მათ მიადგებიან და ანალოგიურ ფაქტს განახორციელებენ. საწოლა მეცხრე არხისთვის ინტერვიუს მიცემის გამო სოფელ ორცვის მცხოვრები დარეჯან შოთაძე აცხადებს, რომ ის დაშინება ცდილობენ. მისი თქმით პრობლემებს იმის გამო ქნიან, რომ მეცხრე არხს ესაუბრა და ოპოზიციურ პარტიებთან შეხვედრას დაესწრო. რამდენიმე კვირისთვის ჩვენს გადამღებ ჯგუფთან საკუთარ პრობლემებზე საუბრის გამო დარეჯან შოთაძეს დაბა ქედის რწმუნებულმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. შემთხვევა ქედის გამგეობის ეზოში მოხდა. შოთაძე მართველი პარტიის დაპირებულ საწვავს და წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვდა, მაგრამ შენობაში არ შეუშვეს. ამას რა აკეთებს ისი მეცხრე არხიდან იყვნენ იქ ბიჭები. ხო და იმას მე რატომ დაველაპარაკე? ნახევარში შობაკაცია გე. ხო, 50 ლიტრა საწვავს ამდენად ვერ მაქალმა ვინცხა შიშა მოაჭრები და მოარტანიო. მე არაზრდო 60 კაცვე არაზრდო გოხერადი არავისი ადამიანი ამარაგია. ხაბატონი დარეჯანი და რაში? დარეჯანი ხაბატონი და რაი რასათხოვდა ყველაფერი მიცემული გვაქვს. ერთხელაც მეხმარებოდი ცემენტი მივეცი, საწვავი მივეცი. კურიაში თხილის დაბალფასზე ჩივიან მოსახლეობის დიდი ნაწილი ოჯახს თხილის გაყიდვით არჩენს. გლეხები თხილის მცირე მოსავალზე საუბრობენ და დაბალი ფასის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამენ. გლეხი ყოველთვის უკმაყოფილოა ფასითაც. შარჟენაც ვენგური ასე იყო. პოტში ნიკო ნიკოლაძის კოშკის სახელი ცნობილი ისტორიული ძეგლის ერთი ნაწილი კი შესაძლოა ქალაქის რეაბილიტაციის პროექტ შეეწიროს. მერიაში ინფორმაცია სამი შესახებ არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. ქალაქის ცენტრში, სადაც მე-16 საუკუნით დათარიღებული კოშკი მდებარეობს, სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყება თავად პრემიერმა მერაბიშვილმა დაანონსა. სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. 21 სექტემბერს რეაბილიტირებული ცენტრის პრეზენტაციაზე პრეზიდენტ სააკაშვილს ელოდებიან. ნიკო ნიკოლაძის კოშკი შესაძლოა ფოთის ცენტრალურ პარკში შემავალი საავტომობილო გზის გაფართოება შეეწიროს. კომპლექსი ისტორიული ძეგლის სტატუსი აქვს, ამიტომ როგორც ფოთის მთავარი არქიტექტორი ნუკრი ტუღუში განმარტავს, საჭიროების შემთხვევაში კოშკის დანგრევის თემართვა კულტურის სამინისტრომ უნდა გასცეს. ეს არის მინაშენი კომუნისტების პერიოდში 50-იან 60-იან წლების ბოლოს, უფრო 70-იან წლებში, რომ უმჯობესი არ იქნება, უფრო დიდი ტერიტორიას გამოშთება, უფრო კეთილმოსაწყობად, უფრო ტარიფჭეში შესასვლელიც უფრო პარადული და უფრო სადღესასწაულო იქნება. ძეგლის სტატუსი აქვს მინაშენს როგორც მთლიან შენობას. იმპაქტს, რომ ნიკოლაძის კოშკის მარჯვენა ფლიგელი კომუნისტური მინაშენი არ არის, კოლხური კულტურის მუზეუმის დირექტორი ისტორიული ფაქტებითა და მე-19 საუკუნის მიწრულს გადაღებული ფოტოებით ამტკიცებს.
უბრალოდ მეოცე საუკუნის დასაწყისში, მაშინ როცა წარსულის ძეგლებს ანგრევდნენ, აი ეს ნგრევის პროცესი ამ კოშკსაც შეეხო და მისი ერთი ფლიგელი მეტად იყო დაზიანებული მეორე ფლიგელზე. მაგრამ ამ კომპოზიციური მთლიანობის აღდგენის მიზნით ირაკლი ციციშვილი ხელმძღვანელობდა მაშინ სარესტავრაციო საბჭოს თბილისში, გაიცა შეიქმნა პროექტი და მის ფარგლებში აღდგა კომპოზიციურად მთლიანობაში ნიკოლაძისეული კოშკი. კოშკი ფოთის საკათედრო ტაძრის კომპლექსს ესაზღვრება. ტაძარში სარეაბილიტაციო სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. მის აღდგენაზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან 5 მილიონი ლარია დახარჯული. დასრულებული კომპლექსის გახსნა 21 სექტემბერს პრეზიდენტის სტუმრობისთვის იგეგმება. ეხლა ტარდება ძირითადად მოწყობილი სამუშაოები ამ წუთას, ასევე მიმდინარეობს ტაძრის რეკონსტრუქციის შიდა მხარეს, ასევე მიმდინარეობს გალავნის მშენებლობა, შემოსასვლელი გალავნის, ასევე წყალკურთხევის მშენებლობა მიმდინარეობს. ძირითადი სამუშაოები თითქმის შიგნით დასრულებულ ეტაპზე არის, რამოდენიმე ნიუანსი, რომელიც მალე დამთავრდება ალბათ. ყველაფერს ვთვლობთ იმისთვის, რომ გარკვეულ ვადებში ჩავეტიოთ. მიდის დაახლოებით 24 საათიანი მუშაობა. ისტორიული წყაროების მიხედვით ნაგებობა, რომელმაც ნიკოლაძის მმართველობის პერიოდში კოშკის სახე მიიღო, მე-16 საუკუნის 70-იან წლებში თურქებმა ააშენეს. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია, მე ცხრე არქის საინფორმაციო სამსახური მთავარი გამოშვები წუთა 9 საათზე დაგვიდება.